დღესმე ბრიფინგს მართავ როგორც გაერთიანებული ოპოზიციის წარმომადგენელი და ამავე დროს როგორც რუსთავი ორის ყოფილი თანამშრომელი. Შინაგან საქმეთა მინისტრის მიერ ბიზნეს ჯგუფის ხელმძღვანელობის გაგზავნილი მუქარის წერილი კიდევ ერთხელ ადასტურებს, რომ ივანიშვილი ახორციელებს სახელმწიფოს მიტაცების ფართო მასშტაბიან კამპანიას. Პირველ რიგში ჩვენ აბსოლუტურ ნდობას უცხადებთ მამუკა ხაზარაძის მიერ გამოქვეყნებულ მტკიცებულებებს, თუმცა ამავე დროს ვაცხადებთ, რომ არანაირი იმედი არ აქვს იმისა, რომ ამ ხელისუფლებისა და ამ პროკურატურის პირობებში მოხდება ამ საქმის გამოძიება, თუმცა დარწმუნებული ვართ, რომ ახალი ხელისუფლების პირობებში ყველას მოუწევს პასუხისგებაში მიცემა, ვისაც რაიმე კავშირი აქვს ამ ბინძურ საქმესთან. გამოქვეყნებული წერილი ადასტურებს, რომ სახეზეა ივანიშვილის რეჟიმის დანაშაულებრივი ქმედებები. Ჩვენ ინფორმაციით არსებობს კიდევ დამატებითი მტკიცებულებები ხელისუფლების მიერ განხორციელებული ძალადობრივი ქმედებების შესახებ TBC ჯგუფის საქმეში. Გარდა თავისუფალი ბიზნესისა, ივანიშვილის თავდასხმის ობიექტია თავისუფალი მედია. Წერილის თანახმად კიდევ ერთხელ იკვეთება, რომ ხელისუფლების სამიზნეა ტელეკომპანია TV1 და აგრეთვე ივანიშვილს სურს მთლიანად გააკონტროლოს სრულიად არაპოლიტიკური არხი, ეს არის არხი არტარია. Agretve am წერილშივე კარგად ჩანს, რომ ტელეკომპანია იმედი ქართული ოცნების პოლიტიკური მიზნების სახურია და იცავს მხოლოდ ივანიშვილის პირად ინტერესებს. Ამავე დროს ამ წერილით დასტურდება, რომ საპრეზიდენტო არჩევნებში ხელისუფლების არჩეული გზა იყო არა თანასწორობაზე დაფუძნებული პოლიტიკური კონკურენცია, არამედ ზეწოლა, დაშინება, შანტაჟი არჩევნების გაყალბების მიზნით, მათ შორის ხელისუფლების მიერ კონტროლირებადი მედიის გამოყენებითაც. Ის რაც აქამდე ყველასათვის ცნობილი იყო, დღეს უკვე ფაქტურად დოკუმენტურად დადასტურდა, ივანიშვილის მიზანი არ არის სახელმწიფოს წინსვლა და მისი განვითარება და მისი მიზანია დააკრინოს და ხელში ჩაიგდოს ქვეყანაში არსებული ყველა დამოუკიდებელი ინსტიტუტი და მოახდინოს ძალაუფლების სრული მონოპოლიზება, მთლიანად გააქროს კრიტიკული აზრი ქვეყანაში და ჩვენი მოქალაქეების ხარჯზე კიდევ უფრო მეტი სიმდიდრე მიიღოს. Დღეს ჩვენ მოვისმინეთ უმრავლესობის ლიდერის სრულიად თავხედური განცხადება, სადაც მან თქვა, რომ ქართული ოცნების ხელისუფლების მოსვლის დღიდან რუსთავი ორის შეუფერხებლად საქმიანობს. Ამაზე მე მხოლოდ ერთი პასუხი მაქვს. ბატონმა არჩილ თალაკვაძემ თვალებში ჩამხედოს მეც და თვალებში ჩახედოს რუსთავი ორის 1000-მდე თანამშრომელს, როდესაც ასეთ უტიფარ ტყუილს გადროობს. მე როგორც რუსთავი ორის ყოფილ თანამშრომელს ძალიან კარგად მახსოვს, როგორი შეტევას ახორციელებდა ივანიშვილის რეჟიმი რუსთავი ორზე, თუმცა მაშინ საზოგადოების აქტიურობის, ჩვენი პარტნიორების და რასთავარია სტრასბურგის სასამართლოს ძალიან პრინციპული პოზიციის შედეგად თავისუფალმა სიტყვამ გამოიმარჯვა. ახლაც საჭიროა სწორედ საზოგადოების აქტიურობით და ერთიანობით დავიცვათ ტელეკომპანია TV1, რათა წინააღმდეგეთ ივანიშვილის ანტისახელმწიფოებრივ პოლიტიკას. როგორც არასდროს ახლა საჭიროა საზოგადოების და პოლიტიკური სპექტრის სრული კონსოლიდაცია ფორმულით ყველა -1, რათა ერთიანი ძალისხმევით გავისტუმროთ ივანიშვილის რეჟიმი ხელისუფლებიდან.